საგრებულოს ქრისტიან დემოკრატი წევრი ზაზა გაბუნია მართველი გუნდის მიერ ტარიფებთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილების შესაძლო გადახედვას მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებს უკავშირებს. მის თქმით, უმრავლესობას ტარიფებთან დაკავშირებით ზეპირი განცხადების გარდა ჯერ არაფერი წარუდგენია. რადიო კომერსანტთან საუბრისას საგრებულოს წევრმა კოკი იონათამიშვილმა განაცხადა, რომ შესაძლოა ელექტროენერგიისა და დასუფთავების გადასახადი ერთმანეთს აღარ მიებას და ქალაქის მოსახლეობას გადასახდელი თანხა ბინის ფართის მიხედვით განესაზღვროს. ქრისტიან დემოკრატები ინიციატივის ოფიციალურად წარდგენის შემთხვევაში ცვლილებებს მხარს დაუჭერენ. ომარ დავდგები ჩვენ ფაქტის წინაშე უკვე არჩევნების შემდგომ და ხომ არ გვიგოს ასე მოძრაობა, რომ ახლა ეს უფრო წამგებიანი მოსახლეობის და დაუბრუნდეთ ისევ ძველ ასე ვთქვათ ფორმულას გადასახადების აკრეფის. ეს ერთი და მეორე, ჩვენ გვჭირდება ძალიან მყარი დასაბუთება, მაშინ სათქმა უნდა ფინანსური თვალსაზრისით დასაბუთება იმისა, რომ ახალი ალტერნატივა და შემოთავაზება, რომელიც კვადრატულობის მიხედვით გადასახადის დაწესებას გულისხმობს, იქნება უფრო იაფი მოსახლეობისთვის, ვიდრე ერთიანი ქვისით გადახდილი კომუნალური გადასახადი.